ბატონო ბადრი, მოვედით თქვენთან, ერთ-ერთი პირველები იყავით, ვინც იძახთით, რომ ივანიშვილს არ უნდა დასავლეთში და ანაკლიის სპორტზე თქვა, რა უნდა შავ ზღვაზე ამერიკელებსო ეს. თქვენ გონია, რომ რაღაცნაირად ყველაზე ადრე იწვნიეთ საკუთარ თავზე, ხომ? ახლა ივანიშვილს თქვენ ეუბნებით, რომ თუ ის არ მოდის ამ რაღაც ეროვნული თანხმობის მოლაპარაკებებში, თქვენს გაქვთ კოზირები. აი, კიდევ ერთხელ რომ ვთქვათ, რა რჩება პოლიტიკურ კლასს ამისთვის, რომ რაღაცის უპასუხოს. პირველ რიგში ეს რომ არ იყოს რო არ შეგერდეს თითქოს ეს ეფემერულია შეთავაზება ეროვნულ თანხმობის მთავრობის შექმნას დაკავშირებით, უნდა ითქვას, რომ ჩვენი პრიორიტეტია და ეროვნული თანხმობის მთავრობის შექმნა პირდაპირ პასუხობს ევროკომისიის მიერ ჩამოთვლილ მოთხოვნებს, ორ პირველ ორ ძირითად მოთხოვნას: დეოლიგარგიზაცია და დეპოლარიზაცია. შესაბამისად და ამავდროულად ურსულა ფონ დერ ლაიენის განცხადება, რომ საქართველოს შეიძლება პოლიტიკური გაერთიანება, ხო? ამავდროულად შარლ მიშელის განცხადება, რომ პოლიტიკური ნება სჭირდება რეკომენდაციების განხორციელებას. ეს სერიოზული ადამიანები არიან. ისინი როცა ამბობენ რაიმეს, ისინი გულისხმობენ იმას, რასაც ამბობენ, განსხვავებით ქართველოსებისგან, ხო? ამიტომ მიუხედავად იმისა, რაც ქართულოზნებას ჩადენილი აქვს ჩვენს მიმართ, ხო, იმ რეპრესიებისა, მიუხედავად ამ ძალადობისა არჩევნებზე, მიუხედავად ყველაფისა, ჩვენ ევროკომისიამ და ევროკავშირმა გვითხრა: მეგობრებო, გაერთიანდით. გაერთიანდით და იმოქმედეთ ერთად. და ამავდროულად გვითხრა, რომ ამ მთავრობის მიმართ დობა არ აქვს. რატომ გვითხრა ეს და რა ფორმით გამოვლინდა ის, რომ ამ მთავრობის მიმართ დობა არ აქვს? პირველ რიგში იმაში, რომ უკრაინას და მოლდოვას რა უთხრეს? თქვენ გაძლევთ კანდიდატის სტატუსს და გვჯერა, რომ პირობებსაც შეასრულოთ. და პირობებს, რომელიც თქვენ უნდა შეასრულოთ. საქართველოს გვითხრეს, ჩვენ გეუბნებით პირობებს, რომელიც უნდა შეასრულოთ იმისათვის, რომ მიიღოთ კანდიდატის სტატუსი. ანუ იქ უთხრეს უკრაინელებს და მოლდოვას, რომ თქვენს თავრობას ვენდობით. საქართველოს შემთხვევაში თქვენს, რომ თქვენ თავრობას არ ვენდობით. ეს არის პირდაპირ ნათქვამი ყოველგვარი, ასე ვთქვათ, მიკიბ მოკიბვის გარეშე. ეხლა ჩვენ ხედავთ, ეხლა მითხრეს პარჩემული ქართული ოცნების თავმჯდომარის განცხადებებიდან, რომ საერთოდ გეგმაშიც არ აქვთ ამ რეკომენდაციების განხორციელება. საუბრობენ რაღაც 14-15 წელიწადზე, არანაირი 6 თვე, რომელიც განგვისაზღვრა ევროკომისიამ, მათ მის საუბარში და ეხლა ეს არის მართველი პარტიის თავმჯდომარე, ხო? მარშალის პარტიის თავმჯდომარე გამოხატავს პარტიის პოზიციას. ანუ ეს არის გამოწვევა, ეხლა რაც მე მოვისმინე და მითხრეს უფრო სწორედ, რომ ქართულოსების თავმჯდომარე კობახიძე თქვა, ის ამბობს, რომ მე ვიწვევ საზოგადოებას. არაფერსაც არ შევასრულო. მე ვიწვევ საზოგადოებას და საზოგადოებამ უნდა მიიღოს ეს გამოწვევა და უპასუხოს ადეკვატურად. და ხო ხედავ სხვაგვარად სამწუხაროდ, ეხლა დღეს კიდევ ერთხელ მე ხაზე მინდა გავუსვა, რომ საერთოდ მიტევების შერიგების მომხრევა და აპოლოგეტები ვართ შერიგების და მიტევების, ხო? მაგრამ ეს სურვილი ორმხრივი უნდა იყოს, როცა ჩვენ ხელი გავუწოდეთ პრაქტიკულად ქართულოსნებას, რომ რაღაც შედეგისთვის უნდა ურიგდებოდეთ ალბათ ერთმანეთს. შედეგი არ იქნება 6-თვის თავზე. ქართულოსნებას ხელი გავუწოდეთ და ეუბნებით: მეგობრებო, მიუხედავად ყველაფრისა, მოდით ძალაუფლებაზე ჩაბღაუჭებას თავი დავანებოთ, პარტიულ ინტერესებს თავი დავანებოთ, შევთანხმდეთ. იცეთ ქართულ ხალხს ის, რაც ძალიან უნდა ქართულ ხალხს. ქართულ ხალხს უნდა თანხმობა. ქართულ ხალხს უნდა ევროკავშირში გაწევრიანება, ხო? 85%-ს და თანხმობა უნდა. და ამის, ასე ვთქვათ, ამ მოთხოვნების სრული იგნორირება ახლა ქართულოსნების მხრიდან არის პირდაპირი გამოწვევა საზოგადოებას. და ეს საზოგადოება კარგად უნდა გაიგოს, ანუ გაწვილ ხელს პირიქით, ხელს კრავს და ნასვლად იმისა, რომ მართლაც საუბარი იყოს დიალოგზე, საუბარი იყოს იმაზე, როგორ გამოვიდეთ ამ ძალიან რთული ვითარებიდან, რომ აღმოჩნდით, ჩვენ ვიღებთ კვლავ კიდევ ერთხელ ასეთ უტიფარ, ასე ვთქვათ, დამოკიდებულებას ქართული საზოგადოების მოთხოვნების მიმართ და ევროკომისიის მოთხოვნების მიმართ. ბატონო, და მაყურებელს რომ ვუთხრათ, პალიტრანიუსის ეთერში გააკეთა ეს განცხადებები ირაკლი კობახიძემ, რომელიც ასე ჟღერდა: მინიმუმ 14-15 წელი სჭირდება ევროკავშირში გაწევრიანება, შესაბამისად განსაკუთრებული საჩქარო არაფერია, გვაქვს დღის წესრიგი და გავყვებით ყველა პუნქტს. არსად არ ეჩქარება ქართულ ოცნებას და ბატონ ირაკლის, იმიტომ რომ ამ პუნქტების შესრულება პირდაპირ ნიშნავს ძალაუფლების განეიტრალებას, ჩამორთმევას. ძალიან გულწრფელად უთქვავს რა. კი, ქართულ ოცნებას არ ეჩქარება. ა
არა, ქართულოს რემას აქვს დღის წესრიგი, რომელიც არის სხვა დღის წესრიგი, ვიდრე ევროკომისიის მიერ განსაზღვრული დღის წესრიგი. წამოცდენია. უთქვას, რომ ჩვენ გვაქვს დღის წესრიგი და ამას გავყვებით. ანუ არა ის, რომ ევროკომისიამ წარმოგიდგინა დღის წესრიგი და იმას უნდა გავყვეთ, რომ მივიღოთ კანდიდატის სტატუსი. არამედ ჩვენ გვაქვს, რომ ჩვენი დღის წესრიგიო. ფაქტია, რომ ეს ორი დღის წესრიგი ერთმანეთს რადიკალურად აცდენილია, ხო, ორი დღის წესრიგი. აქედან გამომდინარე, ნათელი გახდა სამწუხაროდ, თუმცა კიდევ მაინც აღვიჭუროთ მოთმინებით, საერთო სახალხო მოძრაობა 3 ივლისამდე მისცა ვადა ქართულოს რემას, ეს ულტიმატუმი არ არის, ეს არის ვადა, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ცოტა დრო გვაქვს დარჩენილი. მე ვფიქრობ, რომ ყველა ჩვენთაგანმა პოლიტიკურმა აქტორებმა უნდა ვიმოქმედოთ პასუხისგებლიანად, უნდა ვიმოქმედოთ კაცრად ევროკომისიის მიერ დადგენილი ჩარჩოების ფარგლებში. შესაბამისად, მთელი ჩვენი საქმიანობა, მთელი ყველა ჩვენი ნაბიჯი უნდა იყოს დაქვემდებარებული ევროკომისიის მოთხოვნების მიმართ. და შესაბამისად, ყველა სამოცანა უნდა იყოს, რომ წლის ბოლოს ჩვენ მივიღოთ ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსი, რომ დაიწყოს ქვეყნის რეალური ინტეგრირება ევროკავშირში. ჩვენ ეროვნული თანხმობის ორგანიზატორები, ბადრი, ამბობენ, რომ ეს ყველაფერი, ანუ სამში გამოცხადდება, მეტი დეტალი გეგმის. პოლიტიკური ლიდერები არ არიან ხოლმე, ასე ვთქვათ, ავანგარდში, მაგრამ ყველა აქციაზე, ნახე, მე თქვენს გნახეთ წინა აქციაზე, ყველა პოლიტიკური ლიდერი ოპოზიციიდან დადის ამ აქციებზე, შეუერთდით კიდევაც ამ თავარ მოთხოვნებს ყველა პოლიტიკური, ძირითადი პოლიტიკური ძალები, ხომ? და პოლიტიკური კლასი გეგმა, ანუ თქვენი ყოველ შემთხვევაში ცნობილია, რომ თუ ივანიშვილი არ მოდის ამ შეთავაზებებზე, თქვენ ვერ ხედავთ თქვენს თავს სხვა საკითხების განსახილველად პარლამენტში, მხოლოდ აი ამ 12 პუნქტის შესასრულებლად ითანამშრომლებთ ხელისუფლებას. იმიტომ რომ თუ კი ჩვენ გავაგრძელებთ, ანუ სრული იგნორირება თუ ხდება ამ მოთხოვნების, სამართლიანი მოთხოვნების და იმ მოთხოვნების, რომელიც გამომდინარეობს ევროკომისიის რეკომენდაციებიდან, პირდაპირ ემყარება რეკომენდაციებს. თუ ხედავთ, რომ ქართულოს ნება ასე უტიფრად უგულებელს ხობს ამ მოთხოვნებს, რომელიც ევროკომისიიდან მომდინარეობს, ცხადია, იქნებოდა ღალატი ჩვენი ეროვნული ინტერესების, თუ კი ჩვენ გავაგრძელებთ მათთან ერთად რა სხვა საკითხებზე მსჯელობას, სადაც ყოველთვის მაინც ისევე უტიფრად ქართულოს რემა იყენებს მის უმრავლესობას და აბსოლუტურად იგნორირებას ახდენს ოპოზიციის აზრის. ამიტომ პოლიტიკური ბოიკოტი არის ინსტრუმენტი, რომელიც სწორედ უნდა იმსახურებოდეს იმ მიზანს, რომ ევროკომისიის რეკომენდაციის ფარგლებში მოხდეს მხოლოდ დღის წესრიგის განსაზღვრა. ამას უნდა იმსახურებოდეს პოლიტიკური ბოიკოტი. ჩვენ სხვა ინსტრუმენტებსაც განვიხილავთ, პოლიტიკურ ინსტრუმენტებს, კონსტიტუციურ ინსტრუმენტებს, იმისათვის, რომ ჩვენ საზოგადოების მოთხოვნილება დავაკმაყოფილოთ. საზოგადოება გთხოვს ყველას პოლიტიკურ აქტორებს 85%, რომ თავარი პრიორიტეტი არის ევროკავშირში გაწევრიანება და ამიტომ ჩვენ ვალდებული ვართ საზოგადოების მოთხოვნის მიხედვით მოქმედებას. კონსულტაციები თუ გაქვთ ოპოზიციურ პარტიებთან პარლამენტში და მათი გაწყობა როგორია? რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს კონსულტაციები, კიდევ ერთხელ ამბობ, ის განცხადება, რომელიც ჩვენ გავაკეთეთ, ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ კოლეგებთან არ აგვაქვს კონსულტაცია და არ ვრჯელობთ სხვადასხვა გზებზე. პოლიტიკურ ინსტრუმენტებზე, გზებზე, რა თქმა უნდა, კოორდინაცია გვაქვს, გავაგრძელოთ კოორდინაციას და ვიმოქმედებთ, მე გულისხმობ, რა თქმა უნდა, იმ პარტიებს, რომლებიც მართლაც აღიარებენ ქვეყნის ევროკავშირში გაწევრიანებას როგორც თავარ პოლიტიკურ პრიორიტეტს და თავარ პოლიტიკურ დღის წესრიგს. ყველა პარტიასთან ერთად ჩვენ მზად ვართ ვიმოქმედოთ კოორდინირებულად იმისათვის, რომ ახსრულდეს ქართველი ხალხის ნება, ჩვენი საზოგადოების ნება, რაც მდგომარეობს იმაში, რომ წლის ბოლოს ჩვენ უნდა მივიღოთ ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსი. და როგორ წარმოგიდგენიათ ეროვნული თანხმობის მთავრობა, ამას პარლამენტი ამტკიცებს, ასია მოაზრებული? რა თქმა უნდა, ეროვნული თანხმობის მთავრობა გულისხმობს იმას, რომ ქართული უცხოება უნდა დაეთანხმოს პირველ რიგში, ხო, როგორც ახლა ყველაზე დიდი ძალა წარმოგიდგენენ პარლამენტში. მაგრამ ამავდროულად ის გულისხმობს, რომ ამ მთავრობას უნდა დაეთანხმოს ოპოზიციის დიდი ნაწილიც. შესაბამისად, პოლიტიკური შეთანხმება უნდა გულისხმობდეს იმას, რომ ეროვნული თანხმობის მთავრობას უნდა ეთანხმებოდეს 3/4 პარლამენტარების. მაშინ ამით არის უზრუნველყოფილი ის, რომ ქართული უცხოება არის, რა თქმა უნდა, ასევე თანხმობაში ამ მთავრობის შემადგენლობასთან და
ოპოზიციის დიდი ნაწილი არის ეთანხმება უბრალოდ ამ შემადგენლობას და ეს არის ეროვნული თანხმობა და ასეთმა მთავრობა რომელიც იქნება დაკომპლექტებული პირველ რიგში პროფესიული ნიშნით უნდა უზრუნველყოს პირველ რიგში იმ 12 პუნქტის შესრულება რომელიც განსაზღვრულია ევროკომისიის მიერ და რა თქმა უნდა შემდგომ სამართლიანი არჩევნების გარემოს მომზადება და სამართლიანი არჩევნების ჩატარების უზრუნველყოფა მაგრამ პირველ რიგში და მთავარი პრიორიტეტი უნდა იყოს 12 პუნქტის შესრულება წლის ბოლომდე რომ შემდგომ ევროკავშირმა ავტომატურად მოქცეს ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსი და ჟოზე ბორელმა პირდაპირ თქვა რომ ამ რეკომენდაციების შესრულების შემდგომ საქართველოს ავტომატურად მიიღებს ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსს თუმცა ეს ითქვა წლის ბოლომდეა ესე მერე წლის ბოლომდე თუ არ სრულდება ეს პირობები ჩვენ გავდივართ სრულიად სხვა ასე ვთქვა სტადიაზე ეს ნიშნავს რომ ჩვენ აღარ ვიქნებით ევროკავშირის პრიორიტეტი შესაბამისად ეს გაღებული კარები მოიხურება და ჩვენი ხალხი დაკარგავს იმას რისვისაც საუკუნეების განმავლობაში იბრძოდა ჩვენ ამის საშუალება არ უნდა მივცეთ ქართულ ოცნებას ეს არის სწორედ ჩვენი ამოცანა რომ ქართულ ოცნებას გაითავისოს რომ ესეთი დამოკიდებულება საკუთარი საზოგადოების მიმართ დაცინვა დღეს კიდევ ერთხელ მოვიშვენით დაცინვა ხო 10000 კაცი იყო და არა 100000 ჩვენი დღის წესრიგი გვაქვს ეს არის ქართულ ოცნების თავმჯდომარის სიტყვები ხო მითხრეს დამაწეს გზაში ანუ არა აქვს ამ ადამიანებს განხიათეობნებიან საზოგადოებას რომ ჩვენ გიწევთ თქვენ არ ვაპირებთ თქვენი მოთხოვნების შესრულებას არ ვაპირებთ ევროკომისიის 12 პუნქტის შესრულებას წლის ბოლომდე აი ესეთი პოზიცია აირჩია ქართულ მოცხენებს და საზოგადოებამ უნდა გადაწყვიტოს შემდგომი ნაბიჯები უნდა გადაწყვიტოს საზოგადოების ინტერესებიდან გამომდინარე და იმ უნიკალური შანსიდან გამომდინარე რომელიც ევროკავშირმა მისცა ქართულ ხალხს და უთხრა რომ ჩვენ გიღებთ ევროკავშირის კარებს მაგრამ დაუხურა ეს კარები დღევანდელ მართლობას პირდაპირ დაუხურა კარები დღევანდელ მართლობას სწორედ იმის ჩვენებით რომ უკრაინას მისცა კანდიდატის სტატუსი და მოლდოვას და პირობები მიაყოლა ჩვენ არ მოგვცეს სტატუსი და პირობები გვითხრეს ასე რომ პირდაპირ ნათლად ქართულ ხალხს გამოეგზავნა ძალიან ცხადი სიგნალი ევროკავშირიდან რომ ევროკავშირი მზად არის მიიღოს ქართველი ხალხი ევროკავშირში მაგრამ ამისთვის აუცილებელია ამ 12 პუნქტის შესრულება რომლის განხორციელება ქართულ ოცნებას სამწუხაროდ კიდევ ერთხელ დადასტურდა დღეს არა აქვს გეგმებში და ამიტომ ქართული ოცნების გეგმა და ქართული ხალხის გეგმა ეხლა აბსოლუტურად დაცნილი ერთმანეთს. ასეთი მარტივი და ამავდროულად რთული განტოლება ახლა ქართული ხალხის წინაშე და მე იმედი მაქვს რომ ამ გზას 6 თვის განმავლობაში მთელი საზოგადოება პოლიტიკური კლასი და ყველა ვინც ამ ქვეყნის მოქალაქეა გაივლის ისე რომ დეკემბერში ჩვენ კარგად კიდევ ერთხელ მე და მაიცრობ ხაზი გაუსვარო. ჩვენი ამოცანა არის გულწრფელად კიდევ ერთხელ დღეს ჩვენ განცხადებაში ხაზი გაუსვით. თანხმობის მიღწევა. ეროვნული თანხმობის მიღწევა და მზადვან ყველა იმ ზიანის, რეპრესიის, ყველა იმ დაცინვის მიუხედავად, რომელიც ჩვენ მოგვისმენია ქართულ ოცნების მხრიდან, მზად ვართ მათთან ერთად თანხმობას მივაღწიოთ ახალი ევროვნული თანხმობის მთავრობის შექმნის პროცესში. ნახოთ, დიდი მადლობა ბადრი ჯაფარიძეს, რომელიც ლელოს პოზიციას გვიყვებოდა ამ პროცესში.